ვიცი და არც მისარგებლეა. სასურველი იქნებოდა, მიცოდნოდა. აი ტაქსით გადავიხადე ახლა ფული და აგერ მოვიდა. როცა არ ვიცით განრიგი, რატომ არ გადავიხადო ტაქსში ფული, როცა დადიან, რავი აბა. ახლა წვილოდებით, არ ვიცი როგორ მოძრაობენ. აი ვერ გეტყვით, თქვენში მოგები. 10-ით ნახევარი იცხათ. 910 ლან ეგრე დადიან. ხა მე ეკლესიაში დავდივარ და ვიცი ჩემი გრაფიკი დაახლოებით 3 ნომერზე. ხო და საერთოდ მაყოფილი ვარ, მაგრამ ეცი რა არის ახლა ჩვენ სოციალურად დაუცველები ვართ კათარზისისა და კარტები უნდა მოეცათ და არ მოუციათ ჯერ და იძულებული ვართ ვერ ავიდეთ რა. და ეგ თუ დააჩქარებენ, იმიტომ რომ უკვე ფასიანი გახდა. რა გრაფიკი არ ვიცი, ვერ გეტყვით. სარგებლობ, მაგრამ არ ვიცი. საათი ერთხელ აწყური. წარმოდგენა არ მაქვს. ნამდვილად არ ვიცი, კი ვაპირებ ბარათს ავიღებ ალბათ. კი ველოდებით აგი ავტობუსველად. რამდენი ხანია რაც ველოდებით და თუ იცით განრიგი? ვიცი განრიგი, კი უნდა მოვიდეს ახლა მალე მოვა. ფლების არ ვიცი და ამათი წრიულებიცა ვიცი. ამდენხა შეერთხა დადიან. ნახევარ საათი ერთხელ. არ ვიცი. არ ვიცი. დაახლოებით კი, იმიტომ რომ იქ ცხოვრობ სადაც ჩერდება ავტობუსი. და ვიცი ხალხი კვაყოფილია ზევიდან რასაც უყურებ. გრაფიკში ზუსტად იმ გრაფიკზე დადიან ხალხი. აი დავა ეს რაბარში მიდიან, იქ აწყურში, ქალაქში, სულ თავისი დროებით, სულ ეგრეთ მუშაობენ. საათი იცით რომელ საათზე დადის? საათი ეხლა მე გიცხრათ. სულ სულა არ ვიცი ეხლა რომელი საათზე გადიან, მაგრამ რაბათი მან ხითამე ცხოვრობ. მან სულ თავისი იმით მოდის რომ 900-ზე ხალხი უკვე სამუშაოზე იყვნენ.